სამწუხაროა რაც გუშინ მოხდა და სოსო ჯაჭვიანმა ამ ფაქტს გაუსვა ხაზი რომ მან ლუკა კურტაძის დაწყებული საქმე 2003 წელს დაასრულა და ის კვლავ აგრძელებს სიძულვილის ენის გამოყენებას ეს ყველაფერი ხდება იმ დროს როდესაც პარლამენტი განიხილავს ბიუჯეტის პროექტს და ასევე უკრაინასთან დაკავშირებულ განცხადებას და სწორედ ამ განცხადებას მოყვა ის მეფეთა ღელვა რომელიც გადაიზარდა ჩხუბში ჩვენ არასამთავრობო ორგანიზაციათა კოალიცია საზოგადოებრივი ინიციატივა მოუწოდებთ ხელისუფლებას საპარლამენტო უმრავლესობასაც და უმცირესობასაც რომ მსგავსი იაფასიანი შოუებით საზოგადოებაზე ვეღარ მოახდენენ რეაგირებას ხალხი ითხოვს კონკრეტულ საქმეს რომელიც აისახება მათ კეთილ დღეობაზე და სწორედაც იმიტომაც ხედან დღეს პატიცემული ადამიანები პარლამენტში რომ ის გადაწყვეტილებები მიიღონ რომელიც ხალხის კეთილ დღეობას განაპირობებს რაც ამ შემთხვევაში ხოლმე გვახსენებს ძველ რომს სადაც იყო პური და სანახაობა მაგრამ საქართველოს შემთხვევაში მხოლოდ სანახაობა გვაქვს და ხედავთ როგორ ძვირდება პროდუქტები როგორ დაკარგა ლარმა სიმყარე და ნაცვლად ამისა რომ თავრობა მიიღოს გადაწყვეტილებები და იყოს ეფექტური და პარლამენტმა გაუმყაროს აღმასრულებელ ხელისუფლებას კონკრეტული საკანონმდებლო ინიციატივებით სხვადასხვა მიმართულებით საქმეები პირიქით ის გადასულია იაფასიან შოუების მოწყობით რაც რეალურად საზოგადოებას აზარალებს და საზოგადოებაში ასევე თესავს სიძულვილის ენას და ამ სიძულვილის ენის გამოყენების მრავალი ფაქტი გვახსოვს ჩვენ იგივე ლევან იზორიას შემთხვევა პარლამენტში და სხვა.